ქრისტიანდემოკრატიული მოძრაობის ლიდერებმა გორის რაიონის სოფელ შინდისში 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული ჯარისკაცების სასაფლაო გვირგვინით შეამკეს. გიორგი თარგამაძის თქმით, ეს ადამიანები გმირები არიან და მათი სახელის უკვდავ საყოფა დაუცილებელია მათივე სახელობის ტაძრის აშენება. ლიდერებმა ღიაცის ქვეშ არსებული ის კედელიც მოინახულეს, სადაც 2008 წლის 11 აგვისტოს შინდისში დაღუპული 17 ჯარისკაცის სხვადასხვა ნივთია განთავსებული. ეს ნიუტები, რომელიც ადგილობრივმა მოსახლეობამ ბრძოლის ველზე შეკრიბა, არის ცოცხალი ისტორია, ცოცხალი მაგალითი იმ 17 ქართველი მებრძოლის გმირობის, რომელმაც თავისი სიცოცხლის და მართლა წარმოუდგენელი თავდადებისა და ვაჟკაცობის ფასად რუსეთის რეგულარული არმიის მთელი შენაერთი გააჩერა რამდენიმე საათის განმავლობაში. ეს ბიჭები თვითონ რო აფეს შეჯახება მოხდა, დაიხოცნენ, ბევრი დაიხოცნენ, რომ საუბრობენ 17 ბიჭი, 17 ბიჭზე მეტიც არის კიდე. აუ ამ ადგილზე ბევრი დაიხოცნენ, ეგენი საბუდის რო იარი წარწერები რო ქონდა და იწარწერები რაც იპოვეს ბიჭემა ის გამოქვეყნდა.